პავლე მოციქულისა წიგნი ეფესელთა მიმართ, თავი პირველი. პავლე მოციქული, იესო ქრისტესი, ნებითა ღმრთისაითა, წმინდათა მაგათ, რომელნი ხართ ეფესოშინა და სარწმუნოთა ქრისტე იესოს მიერ, მადლი თქვენდა და მშვიდობაი ღმრთისა მიერ მამისა ჩვენისა და უფლისა იესო ქრისტესა. კურთხეულარს ღმერთი და მამაი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი, რომელმან მაკურთხა ჩვენ ყოვლითა კურთხევითა სულიერითა სათაშინა ქრისტეს მიერ, ვითარცა იგი გამოგვირჩინა ჩვენ მის მიერ უწინარე სოფლის დაბადებისა, რაითა ვიყვნეთ ჩვენ წმინდა და უბიწო წინაშე მისა სიყვარულით. წინაწარ გვიჩინა ჩვენ შვილებად იესო ქრისტეს მიერ მისა მიმართ სათნოებისა ებრნებისა მისისა, საქებელად დიდებისა, მადლისა მისისა, რომლითა მოგვმადლა ჩვენ საყვარელისა მის მიერ, რომლისა მიერ გვაქუს ჩვენ გამოხსნაი სისხლითა მისითა და მოტევებაი ცოდვათა ჩვენთაი სიმდიდრისაებ მადლისა მისისა, რომელი იგი გარდაჰმატა ჩვენ და მომართ ყოვლითა სიბრძნითა და გონიერებითა. გვაუწყა ჩვენ საიდუმლო იგი ნებისა მისისაი სათნოებისაებრ მისისა, რომელი იგი წინაითვე განაჩინა მასშინა. განგებულება დაღუსებისა მის ჟამთა ისა თავყოფად ყოველივე ქრისტეს მიმართ, რაითა იგი არც სათაშინა და ქვეყანასა ზედა, მისსა მიმართ, რომელსა შინაცა განვეწესენით და წინასწარ ვიჩინენით ნებით აღმთისაითა, რომელმან იგი ყოველივე შექმნა ზრახვისაებრ ნებისა მისისა, რაითა ვიყვნეთ ჩვენ საქებელად დიდებისა მისისა, რომელი ესე წინასწარ მოსა ვიყვენით ქრისტესა, რომლისა მიერ და თქვენცა გესმა სიტყვა იგი ჭეშმარიტებისაი, სახარება იგი ცხოვრებისა თქვენისაი, რომლითაცა იგი გრწმენა და აღიბეჭდენით სულითა მიწმინდითა აღდგომისაითა, რომელი იგი არც წინდი მკვიდრობისა ჩვენისაი, გამოხსნად შეწევნისა ჩვენისა, საქებელად დიდებისა მისისა. ამისთვის მეცა მესმა თქვენი ეგ სარწმუნოებაი უფლისა იესოს მიერ და სიყვარული იგი, რომელი გაქუს ყოველთა მიმართ წმინდათა. არა დავსწრები მადლობითა თქვენთვის, ხსენებასა თქვენსა ვყოფ ლოცვათა შინა ჩემთა, რაითა ღმერთმან და მამამან უფლისა ჩვენისა იესო ქრისტემან, ღმერთმან დიდებისამან, მოგცეს თქვენ სული სიბრძნისა და გამოცხადებისაი მეცნიერებითა მისითა. და განანათლეს თვალნი გულისა თქვენისანი, რაითა იცოდით თქვენ, რა იგი არს ასოება ჩინებისა მისისა და რა იგი არს სიმდიდრე დიდებისა მკვიდრობისა მისისა წმინდათა შორის. და რა იგი არს გარდამეტებული სიმდიდრე ძლიერებისა მისისაი ჩვენ და მომართ მორწმუნეთა შეწენვისაებრ სიმტკიცისა ძლიერებისა მისისა. რომელ ქმნა ქრისტესთანა რამე თუ აღადგინა იგი მკვდრეთით და დასვა მარჯვენით მისა ზესათაშინა. უზეშთა ეს ყოველთა მთავრობათა და ხელმწიფებათა და ძალთა და უფლებათა და ყოველისა სახელისა, რომელ სახელდებულ არს, არა ხოლო თუ ამას სოფელსა, არამედ მერმესაცა მას. და ყოველივე დაამორჩილა ქვეშე ფეხთა მისთა და იგი მოსცა მთავრობად ზეშთა ყოველთა ეკლესიასა, რომელი იგი არს გვამი მისი, აღვსება იგი, რომელმან ყოველივე ყოველსა შინა აღავსო.